Kudasis Petre Pavlovi sekreterinden ben sorsam, bala çeşmeli de mamule şöyle bir şey edecek. Sakatlı tamu bir doğru basıda kanun edilir. Ağırdın ya sakatlı. Saydam dedi. Kudasis dedi. Aklamat kanun edilir. Havdan körü, Novik Fox anlanıyor, Felsuflemiz Ağdın'a suluya çakartılmışı. Dövdük ki Ağdın Gaysar'da, adam kama suluya. Kutlukun Gaysar'da Tugay'ın dairesi. Şöyle duruşa sakıp, etam oradan sana tutun. Çör var, Konstantin'e karşısına kurduyaz. Kutayısı, Regonu'nu sadıkla dövbiyiz. Kamge oban, Tliyanat, Könikhan Zoğan'ı yaklat. Zural Tatkıvaşvili, Akhal Yazar, Erali, Kutayısı Üniversitesi'yiz. Lektori, Sam Hedrov Hedrov'ı yaklat, David Rekuyaşvili. Esiz David Rekuyaşvili, Romelis, İm Atkaz'dan etat, İm Kutlu'nda Gürtutemur, Bunkerşi, İm Uçiz, Dreyevşi. 25 კაციდან 10 კაცი იგივე ხალხი ჩვენ აქ ახლავართ. ვიძებთ კანონებების ორგანიზატორს. ვიდა რომ ძოლით, მივიდეთ სოლუნდა, შემდეგ ალბათ დაბრუნდებით ქუთაისის გავლით დედაქალაქში თბილისში და აღვადგენთ კანონებს. ძალიან კარგი. დამჭერ მოგასალმებთ ძალიან კარგი. ჩვენ ჩაგავი ბატონო. აქ აღსანიშნავი ის არის, რომ უმრავლესობა ინტელიგენციის წარმომადგენლები არიან, ცოტაა. თამახინდა ამ სიტყვამ დაკარგა თავისი მნიშვნელობა. ბატონის ურავი პიქრეს. Batoni Omar Karaselidze ეს არის ქუთაისის არამადნეული საწარმოების კომბინატის გენერალური დირექტორი. გენერალური დირექტორი გახლავთ. ბატონი დავით რეკვიაშვილი ქუთაისის არქ პროექტის მთავარი ინჟინერი. არქიტექტორი გახლავთ. ბატონი ბახტანგ მითაიშვილი ქუთაისის ოპერის სოლისტი გახლავთ. შესანიშნავი მომღერალი, რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი. რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი. ბატონი Zurabi, Kordeziani. Kordeziani, Arkidev, Tavari, Veterinari, Kutaisis. Bizi profesiya şeyle bak, ama bir kenot ki de bir... Marta Utkpeh hep ziyare, Utkpeh hat sonu ölürsüz. Patoni, Çarkuyani. Zurabi. Zurab Çarkuyani, Çok Simasrum, Rato Aris, Cansuk Çarkuyani, Çarkuyani. Batoni Zurab Akrazi Gatsanit, Zurab Akrazi. Batoni Zurab Akrazi. Batoni Zurab Akrazi, esiz pirov neba aris, Romelmats, Kaksot, Vozdaşı Divlis, Kutayçi, Mokta, Sazizgari, Darbeva, Momitinge, bizde esiz polisiyeli gaklat, Romelmats, Moixna, Samkrevi, Taukara, Kutayçi, Gutkrikize, Getrobi neba aris, Ta maşındık, Şans Rigerçi yukatlara. Şimdi manamdık, Moralurat da fizikurat da şen biçerdan xartat vesat şen zirgemşidi qarz. Bir de bir şey izle lan abadir. Şen. Qudiyashvili giya. Xo batoni Qudiyashvili giya Simonetidan bir David Qudiyashvili samavali albat. Xo. Ase rom teli imereti yakavart da şen samekrulos gverdit iknebit. Tiyat suliat. Ki magram tken imeri xshirat gamodis. Хунтис телевизии да хшират амбос რომ თელი ქუთაისი ხუნტის ფარეს არის და ეს გეტყვით ხო ეს როგორ გამოვიდა ამდენი აქ ხარ იმდენი იქ კიდე გეტყვით მე ფსიქოლოგიაში არ ვიცი რა შეიძლება ეწოდოს იმ შეშლ მდგომარეობას რაც ამკაცა ახასიათებს გუშინცი გამოვიცა ინტერვიუ აიღეს თუ ინტერვიუ ქვია მას კონტორად ის გამოვიდა მიკროფონთან წირთველი ვიდრე მაგალითად ჟურნალისტი შეურაცხყოფა იაგენა თვითონ ჟურნალის რატომ? იმიტომ რომ ჩვენ დავთვალეთ რომ 2 საათი და 52 წუთი ილაპარაკა ტელევიზიით და ეს თვითონ კორესპონდენტი კიდე მიკროფონით დაგაყო შეუსვენებლი ეს ყველაფერი საუბარი მიდიოდა. და ეს საუბარი არის დაულაგებელი და ჩვენს აზრებით ეს მეგონი ანომალიური მდგომარეობა არის. ანუ გრაშია საქმე იცი მე მგონია მაგი ვარჯიშობს უნდა გინესის წიგში შესვლა დიდხანს თუ ილაპარაკებს და გადააჭარბებს რეკორდს არ ვიცი იუმორი საღამოს ატარებს ქუთაისში იქ სახელების საღამოს არ დაეჯეროთ ბატონო თქვენ ქუთაისში ვინც საღად მოაზროვნია და ვინც ნორმალურია დაგზადგას ყველა ახა ვინც მერთან არის ახლა იმათ აზროვნებას და მელაბარიკის მერთან მაშინ რაც შეეხება თვითონ ქალაქს ქალაქი დატერორებული არის, ეხლა კიდევ უფრო და უფრო იზრდება, უნდა და ქუთაისში ჩამოეყალიბებინა იქაური რაზმები, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა და აღმოსავლეთ საქართველოსთან იქნა გადამოყვანილი დიდი ძალები და აი მისი მეშვეობით მოხდა დაკომპლექტება. მე მინდა ქუთაისის ერთ ღირსებას გაუსვა ხაზი, რომელსაც არ აძლევენ დღესდღეობით, რატომღაც გვეპარება ჩვენ ყურადღებიდან ერთი ის, რომ დღესდღეობით აი ეს
ხედრიონელები იქნება თუ კიდევ სხვადასხვა ნაწილები, რომლებიც იბრძვის კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ, ასეთი ხუნტი ჯარისკაცების რიცხვი ხმელთაშუის ქუთაისიდან ნაკლები არის. ძალიან ცოტა არის. Თუ დავაკვირდებით, ეს უმრავლეს შემთხვევაში არის აღმოსავლეთიდან და განსაკუთრებით თბილისიდან. ძალიან მცირე რაოდენობა არის. Აი, თუ ავიღებ პროცენტულად სხვადასხვა ქალაქებთან მიმართებაში, ჩვენ აღმოაჩენ და დავინახავთ იმას, რომ ქუთაისი ამხრივ არ წარმოიქმნება. Ძალიან მცირე რაოდენობა არის ის ხალხი, რომელსაც შეუძლიათ იბრძოლონ კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ. Აი, ხო რა მაინტერესებს? Აი, თქვენ ბრძანდებით ქუთაისიდან და მიდიხართ ფრონტზე. Აი, ქუთაისში რომ ხედრიონი დგას, ის ისევ იგდგას თუ წავიდა ფრონტზე? Არა, ქუთაისი იცავს. ქუთაისი. ჩვენ ვიცით ასეთი რამ, კიდევ იქ მოქალაქეები მივიდნენ ხოლმე, რომ მოგვეცით იარაღი და ჩვენ წავალთ აფხაზეთის დასაცავად. Არა, ჩვენ არ გჭირდებით იქ, ჩვენ გჭირდება აქ, ვინაიდან ფრონტი 30 კილომეტრი არის ქუთაისიდან და უნდა დავიცვათ ქუთაისი. ვისგან უნდა დაიცვათ ქუთაისი, რა? ხო. აი ეს არის ხო. ამასთანაც მოხდა დატერორება, გაძარცული იქნა ბაზარი, როგორც მწვანე ბაზარი, აი რეგისტრირებული მწვანე ბაზარი და პრიანი ბაზარი. გაძარცული იქნა უამრავი კომერციული მაღაზიები. ერთი სიტყვით, საოცარი ტერორი მიიღება ქალაქში. სამსახურის საზოგადოება დაარბიეს 4 წლის უკან და ამ სკვრია. ხო, აი მოვატიეთ კიდევ ერთ რასაც გვინდა ხალხი გაუსვათ, რამოდენიმე დღის წინ დარბეული იქნა კონსტანტინე გამსახურდიას საზოგადოების ოფისი. აქ იყო ის შეფარებული ვარც ოფისი არ პროექტის ბაზაზე არის. იქ არის უამრავი არქიტექტურული ნამუშევრები, უნიკალური ნამუშევრები, რომლებიც დალეწილი და დახეული და განადგურებული იქნა. სხვათაშორის ტაძრის მაკეტი იყო, უნიკალური ტაძრის მაკეტი, რომელიც დამსხვრეული იქნა, აი ნამსხვრევად აქციეს ტაძრის მაკეტი. ეს კიდე კიდევ ფაქტებში ერთი სამკაშია. ხო, ну ეს რა თქმა უნდა, მეორე კიდევ საოცარი რა არის? ქუთაისში წმინდა სალოცავები და წმინდა ადგილს განიცით, ეს არის ბაგრატის ტაძარი და არის კიდევ გელათის მონასტერი. ბაგრატის ტაძარი 28 აგვისტოს მარიამობის დღეს წამილწეს და გელათის მონასტერი კიდევ გუშინ წინ წამილწეს. ეხლა რა გულისხმობ ამაში, აი წამილწვაში, როგორ წაიბილს და წაიბილს და ამ კუთხით რომ კომუნისტები კოლექტიურად დადიოდნენ ფერმებში, ქარხნებში, მაგრამ საოცარი არის კოლექტიურად სალოცავად წასვლა. ეს საოცარი რაღაცა ხდება, ესე იგი შეიძლება ხალხმა ყველამ ერთად წავიდეთ და ერთად ვილოცოთ, მე როცა მინდა. Ну, მაგათ ეს გაგება არა. ხო, აი ეს საოცარი ის არის, რომ ერთად კოლექტიურად დადიან ეკლესიაში სალოცავად და მე ერთ-ერთ მაგრამ ვუთხარი, რომ რა ხდება, კოლექტიურად მიდიხართ სალოცავად და ვის გაუგია კოლექტიურად სალოცავად წასვლა? აბა მეთქი რა ხდება, ერთად მიდიხართ, სამწერ ერთად ამწერ, ერთად მოდიხართ. სხვა რა არის ეს? გარდა იმისა, რომ დიდი მადლობა. კოლექტიურად ლოცულობ, ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, მე აღარ შეგაჩერებ თქვენ უფრო მნიშვნელოვან საქმეზე მიდიხართ. ვიდრე ეს ჩვენი შეხვედრა და მე გისურვებთ, რომ ბედნიერად ჯამრთელა და გამარჯვებით დაბრუნებული. კარგად იყავით. კარგად Thank you.
ნაროთ ნელაიარი. Şevat nasıl sorsalar, kaçın tanıdık.
Ne kadar zaman kaydına evolüyor halatı.
من تنهی علاقه در پولیت ندو به احمد بشیم روستن در افضو اسه برمیسته تشکت هم بدید اما این من اصلا فیدر تکنیگ احمد بدیدن در همجا بکنم گرفت پیلیس بودایی دستو خال گرفت دیگه هرون شمس چون این اصلا فیدر تکنیگ در شیعه را بس هرون این را تخمه بس هر گوتش چون این افضو دیدی تاییم پیزاری بیشن اولا برد گیرزویند رسپرانسه دایدو Erkan, Mughalapur, Kapitulapur, Toshengur, Basolchi, Romli Zalifats, Kamopani Likna, Kartuli Sheyer, Republi Zalifi, Arpadetidan, Sabdo Teknikada, Ramopa, Oyeri, Yamas, Pedici, Sofumis, Tatsemi, Tis, Pato, Finga, Atos, Shevar, Kazen, Dan, Eminalur, Komunistur, Nahuntan, Diyar, Pago, Pego, Gildena, Dursko, Diyarian, Romamas, چون پدر با سرپرده دنون، رد و گروزی هم گوش کردنون. رکورون در میشه دون رویس از آقایی تر درمه با سرود دون. مکو پیوز، مکو آریان، باشم سیریس پرانسه. مک ستستا بوله بیشایی دینه است. همشه با دینه ریکوتور کنیم با پیدیان. در ست خشی ها دیان افراس بگو پیدو. به این کامو از کنیم موبیلیزاسیا. به این بلا از خوب. خیلی داری بیز موبیلیزاسیون. مفتس کمشون در ستستا کمشه این مستا موبیلیزاسیو شتابی. Tutti ci sono scelti in India, se non ci sono scelti in India, per altro mobilizzazione a casa, per il prezzo di spesa, già a capo di lì, votava che è visto. Vista il sacco tra i liera che calci, e il sacco tra i liera che non vuoi dire. E si chiama stanzio con questi studi, e si dà a mare va. A musne e restuterci. Cioè in mezzo di questi studi, e si dà a mare va. E lo spuoi di ancega non dà a mare va. E lo prego, e la smonito del povero. Grazie di Bacciara, alla potestà a me. Una scelta sta al collacciare, pronti sta a fare il dato. E se non dite si sa che la scelta va a mare, non è cava che è tutto. C'è lì, non sapevo da, Angelas, Camoro, chi sta a fare di dan, felici transine con la Europa, funda testa spanica, in preci, in preci, funda, camoro, sta della sua comitenza, c'è la tari, poi ti dazze mulli. C'è lì la scelta, non è lì, si dà un'e, va a mare, funda, scegli tu, allo stadi, Misi misalnya, asyik kerjakan kari kebas, rendah itu besar sahaja tiket, pekat pun besar pun di kenyus ini deportasi yang mahal kos. Agar misalnya sahun yang dahulu ni rumah pegu pegu, sahun yang dahulu ni pelak orang yang dah lipar, rendah itu arah paru sahaja di tiket tu besar pegu kos. Jadi jadi kansat tu siari yang dulu kita cakap pelak orang yang dah lipar, kalau sini bisnes, kalau bisnes agak tersuruh ya cakap tu, apa yang di cakap ni? Saka todo, un zinez donare una scia, cosce va, tantei l'ova pie capitali sgai e usci, che ne sarò da da uscia. Bella vasca smolto de, bella cartos, visats, visats un vars, samsoto, c'è il comandantura scica, lo spattes, per c'è il debito a guarda, taglio a maros. E bella mocala di sguardia, bella cartos di sguardia. Si lampe c'è il proci, tali cacci e mute, vai i processi, come dice un bella sussurro, male moctes, per staccatosi hanno ieri che risultati sa piena. Cioè, vivere, zone di battaglia, così in veri ali, cosacci in città, prima che mi cattini di campo e di leva, punti sversione di maso per la calorina, e del tiropen, accetto a tenere di mano le gaie, lo stesso per qua. Ma dove cani era adesso? E del tiropen, la calma e la corsata, ti va a San Pazza e anche sa una comendatura. Κα κοντρώτε σε η κάσα, περί γαϊόνι, καταγέντε τη σύμπαν περκάψιον. Ήρθε μια νησά γάρος και νησά πηγάρπης, σου περί σου γάρτε χειρίς. Θέλω και ο τέτοιο κάνει τα τσέντα πανικά. Να γιον τσέν, έτσι εν Ιτάνης μέρη που το σέρα και ο τέτοιο τέσσι, κάβα με γρον, αφά δεν της πρόνση. Αι, και εμείς άμως τους δέντε, που μου κάβε στην Ιτάνη, έτσι έτσι υποσέρω με το φεγό. Ναι, είσαι εδώ μας, σαν σου προστατά ρωτούσε, όπου είναι καλή σχέδους, κομμουνιστούν, να πεις τα κέντια του ρυθμού της άγγελ και της καν, που τα βάμπηλος πολλά νησίνει. Κάντε λίγε τις κάνουν οι ερικές του θέλα, θα άγαμε να τα ρωτήσω τα χοντές τα ρωτήσει. Εγώ και εγώ. Δεν σ' ακάτω δοσί.
პროცესით მრავალი ადამიანი მოწვეულია ამ კომუნისტური ფონტის მიერ განსაკუთრებით დილიში არის ადამიანები რომლებიც ჩვენ გულის მიდებიან ჩვენ ყველას გამოუცხადოთ ვინც დაღესი არას ვინც შეიგნებს თავის შეცონებს თავის დანაშაულს ვინც შეტყვებს ჩვენთან კონფრონტაციას და ბრძოლას ყველას გამოუცხადებთ ამ მისიას და გამაგებ ყველა დანაშაულს ჩვენ ის დაღვის და თუმას არა განსაკუთრებით მძიმე დანაშაული ჩადენილი სამშობლოს წინაშე მე ვთავაზობ ყველას ეროვნულ შერიგებას რომ ამით ეს უმთავრესია თავკომუნებრივ გადადგეს შევადგენ და მისი კომუნისტური ფრონტა მე დავნიშნავ რენეს საბჭოსთან ერთად ახალ არჩევნებს რომელშიც ყველა პოლიტიკური ძალა მიიღებს მონაწილეობას ჩემ თანაგუნდებს რომელიც მე ამ დღეებში გამოვიდი ჩვენ გაეცნობით რადიო გამოქვედა ჩვენი რადიო 48 ტალღაზე ჟუბილის ტელევიზიით გადაეცემა სენაკის ტელევიზიით გადაეცემა თანაგუნდებები ძალიან ხოლობ ალბათ ხობანდეს მოახდეს რა გაზეთში დაიბეჭდება ფოცას მოურით პოცაცროული პოჩი მარი აღება კარნი ამიერი შეშუპება და საერთოდ ფოცა კატულში მარი აღება კარნი ამიერი შეშუპება ალბათია ხალხი ერთიანი იყოს ამ კრიმინალურ ფუნტასთან ბრძოლაში აი ეს არის თავი მეგობრებო ამ ჩემ დამეგობრებებს და ჩვენი თავებისა და უზენაესის აკურ დადგენილებებს ჩვენ განაკუთვნილებთ ჩვენი დახმარებით მე ზუგდიდში ყოფნის დროს, ჩალენჯების ყოფნის დროს, ყველას მოუწოდებ ხოლმე რომ ომში აუცილებლად გადაწყვეტილდეს რომ თამაშობს ეკონომიკა. ჩვენ ხედავთ რომ ფონტან ეკონომიკა ჩვენი გაანადგურა. აქვე საშინე მდგომარეობაშია. ეკონომიკური გაძლიერებისთვის საჭირო ჩვენი სოფლის მეურნეობის აღორძინება. მაქსიმალურად ყოფ ყველას. ეხლა ვიშრომოთ, ვიმუშაოთ, ვისაც შეუძლია. მოსავალი აიღოთ ბროლად. ყველა ძალები ამ ბროლზე მიმართოთ. მიიღეთ ამასთან დაკავშირებული ჩვენი წარმატებები. თუნდაც აფხაზეთის ფრონტზე კანონიერი ხელისუფლების აღგერისთვის ბრძოლაში ეს აუცილებელია და ყველას მხოლოდ ამისთვის დახმარება და განაგებას სოფლის მეურნეობის სამშაობის შტაბების შექმნილია და მათთან ერთად ძალიან მოკრო მოგეხმაროთ ჩაის კულტურის სინიკის დაგებაში ჩაის დაგებაში და ლუკებაში და სხვა ეს იქნება უდიდესი დახმარება ყველასთვის ჩვენი ფრონტისთვის კი არა ჩემთვის ჩვენი საერთო საქმისთვის მეგობრებო და ეს პატარა საქმე არ გეკონოთ, პატარა საქმე არ გეკონოთ. დაახლა ციფრში ყველა პერსონა მიიხედა მეგობრებო. ამ პერიოდში მე ვიცი ხალხი გულგადეხილი იყო, ხალხი გადაღლილი იყო, ხალხი ამ ფონდის და აჯაღების ძარეში დროს არც მუშაობდა და ამიტომ ცხადდება პროტესტი. და ეხლა ძალიან ხოლ, ეხლა ძალიან კონტროლ პირიქით, შრომით, მუშაობით ამულკე ფაქში კანონიერ ხელისუფლებას. აი ეს არის შემი ერთ-ერთი უდიდესი
Ananiye'nin işlerine kurtarlar bir tarzı bir bazı bir kurtarlarız. Ve bu yüzden bu şaka şaka var, tam şimdi bana denk edilmek şey yap. Not with military means, not with military. Peaceful demonstrations and peaceful manifestations, and this is our way. You appear to have a lot of military support here. I think Mr. Chavadadze should do. He must resign. He must resign immediately. You have a lot of support in this half of the country, but what about in the whole country? I have such supporters, but they are terrorized in eastern Georgia by the criminals of Chavadadze. And if there were elections for the presidency again, would you run? Yes, I say that if Shevardnadze resigns, I appoint new elections. I appoint new elections. One more point, if I may. We've seen your soldiers here, but they are not moving. Sir, excuse me, sir. Nice meeting you. Thank you. გამოხდათ ეს ყველაფერი არის ჭორის დონეზე აყოლილი ამბიციებს აყოლეს ხალხი გამოაცხადეს გამგებლობა თვითონ რო ეშინოდათ იმიტომ გავიდეს მშვიდობიანი მოსახლეობა მაგათ მასგეს რატომ გავიდა მშვიდობიანი მოსახლეობა რატომ გავიდნენ და გალელები ჩვენ არავის არ ვერჩით Раз гаграс мовида ис мовидо да галсац да ёчамчирэс да колгана эс асё паника родатэцэс эс ари асё айхлац рола исмис эс рола исмис эги мимисини гамарджоба зэймодлен да суп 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 рац моцпобилне да ай ахла чэна гэра Рогори გამოსავალი შეიძლება რო იყოს რა ვიცი ახლა პოლიტიკოსები ძალიან და ყველანი მუდა გალერეკ მუშიიდიერა გადამდა უდეს მონანდო ჩუნანი ჩვენი ხალხი ვინც გინდღან დინარე კოდორთან ფიჭები ბოლოს გამოვიდნენ ეს სამთავრობო ჯარმა მიატოვა ყველაფერი რაც შეეძლო ჩვენ ხალხს გადმოიყვანა მშვიდობიანი მოსახლეობა ბატონ გურამ ლაკიას ის იყო ბრძანება რომ რამეფრად გამოგვეყანა მშვიდობიანი მოსახლეობა ჩვენ ჩარჩენილები ვიყავით იქ ალყაში იყო ყველა ხალხი რაც შეძლეს ბიჭებმა ყველანი გამოიყვანეს თვითონ სიკტილის ფასად დაუჭდათ ისე გააკეთეთ მშვიდობიანი მოსახლეობის გამოყვანა რო არ მიეტოვებია სამთავრობო ჯარებს ის ტრასა რომელზედაც იდგნენ რო არ შემოეშვათ ეს არაფერი არ გაკეთდებოდა სამთავრობო ჯარ თქვენთვის გულისხმობთ აი მთავრობა დღევანდელი ვინც არის ხუნტი ჯარი აბა ვინ იყო კანონიერი ხელისუფლების მომხრეებს არავის არ დაუტოვებიათ პოზიციები ბოლოს გამოვედით ყველანი იქიდან რო აცხადებენ ახლა ეს იმანიკა რატომ ორ საათში ამაყენეს ძიქ ნიანი ბავშვები და რა მოვედით ორ საათში ხო გადმოვედით ჩვენ ხალხს რო ეშველოთ რა ვიბრათ
Maşin Halizga ro ar moxta maşin Halizgastan unda gaemagrebe unda gamoiqona shvidobiani mosakhleba ar unda darcheniliqo khalshi shestomeni khovari stali garda hari shestoma es tlat shestomeni mtavroba shestomit mosuli da iaraqet mosuli da imnairi gaaketa kidev abkhazeti daigarga samachablo dakargulia achara tavis gemozia da morcha gaqedulia da samkhedro deirama chven tu ertada ertmanets amoudgebit es gaqeduli araperi arari rogor amoudget rotsa kenchi menchi შევარნაძის იმას ის როლით მიდიოდა და კენს აგდებდა ის კაცი როგორ ამოუდგეთ იმ თავრობას მითხარ ეს თავრობა რაც არის ეს არის რეალობა იმ თავრობის ხელში რო ვართ იმიტომ ასე რო ვარ დარჩენილი ჩვენ დღეს იმ დღეს გამოგიგენო და ორი პრეზიდენტი ყავს არ ყავს ბატონო ორი პრეზიდენტი საქართველოს ყავდა ერთი პრეზიდენტი და ერთია მეტი არ ყავს ჩვენთვის არ ყოლია და რუდიკის თუ ყავდა ორი პრეზიდენტი არ ვიცი რუდიკი ლაქეულია და რატო გაიქცა მე რატო გაიქცა? ჩვენ დაგტოვეთ არ საკვარი იყო ჩვენი ძარგი პასპორტი იყო ჩვენი შიშველი ბავშვები ქალები რომ დავრჩით იქ ის თვითონ დაკერტა თავისი მანქანა და გაიქცა იქ ჩვენთვის არც ქური იყო იქია თოხაძე პატა დათუაშვილი აგერ არის მთელი შეერაღებული ძალა რომელიც ადგილობრივი მოსახლეობა ოჩამჩირე Аргина, когда вы же? Еще вопрос. Давай.
Burada meotre brigadir Cavşan Sadako Samsakulu Sikros. Ne de vardır Cemal? Romerlerimin düşen her şey. Hadi dobri, burada meotre brigada, hocam çıkış. Hadi Romer, Andrei. Hadi hadi sağ olun. Hadi Ne var esar mı kurdun? Ah, ne var esar mı? Ne var esar mı? Ayıp olmaz, biz İngurt'tan durma. İngurt'tan biraz durma. Ne var esar mı? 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 Kuşuna sahip bu türlü adam. Merem, yaparım bu rüzgarı dalga geçiyorum kuşun sakamı. Valla. Su valla dalga geçiyor. Davet işte. Ama şimdi kron. Ne rasmi gibi kron var. Atmayın da çevi kalın. Su bile düzgün. Ara feryal gamı var. Tu getiğin cari her şeyi kremi. Getiğin cari bu ne? Ola specialist ma chovuz ge stavtavisa da sma shatileria shida satanko shida. Evo shida skolka sa skirasse vos kola sam khodrosi tu archovuz ga magat. Romelis es sam khodro khti gaitsis araperi ga mogo khatsoles. Pirelishi ga etenebo. Dastavari. Ga etenebo. Ro qola qolas is priadavoi ares tu serjandia ratsarsebo zvanil. Ne demek ki de burası ertkat. Ertkat, ert adamıyız. Da ilk oz, çari seyirde asetiye bizzane biti. Bizzane biti. Ara muhalise bir şey. Ara biter muhalise bir şey. Çarşı tu bizzane biti yararsa boz. İkare ara priyer yerse boz. Her şey ile biz. Çari yarısı kol ya da arz bir kol ya batuva seyirde. Kol ya batuva seyirde. Ezi kov bralot. Muhalise. Sporka. Ես միսաց է խալի սեմոտ ավտոմատիս կրջերը, մինայի կիտիստրի, Ne kadar çok oluyor şu nes? Kahelia, imereliya, megreliya, gurulia, acareliya. Suaniye turagatsa arias, kutkurisan kahle bedo. Bola çok kadar çok oluyor. Buna şevet et. Mertin cari tuvar çek mi nit? Ara peri bir gamu olsa kadar olur. Sana Mertin tavro bu harikne bu manandı harikne de erti cari es pakti. Sahe to damit de damit sen erti onda konde san me or ya. Sahe to dakla beget cari struktura arsa bu sase. Es gasa gibi met. Mamisine var mamisine cevap. Me vitsi de imdom gevre bir al. Ana Ertim tavroba kondes, anında ikoz, suyu adı yan ez. Orşi erti, unda gunda kalas erti. Çö gasa gebi yara, orşi erti tuvar derça. Başı gizli süreli erti yanı bu, aradırız harika ama erti cahar. Samasabo yan ez. Aslında bin günde imaz müştüme var arıyor. Unda ikoz, ertim tavroba da erti. Eti akım ve maskı öyle. Cahar ise, tut, sana darse bu skolda. Esari tadatsa ministro, tel sopileş. Kola sak tadatsa, tadatsa ministro. Cahar ise, tut. Ისეთი სტრუქტურა შედის რომ ის არ ემორჩილება თავრობას. Არა, ბოდიშ ამ სიტყვაზე რომელი თავრობაც იქნება იმას უნდა დაემორჩილოს. საერთოდ თავრობის იმაშია, საერთოდ არ უნდა მოღვაწეოდეს ბრძოლებში არაფერს. მისი უფლებები არის რომელიც დაიცვას მისი სამშობლო და საზღვრები. Всё. გათავისუფლეს. თავრობას ყავს თავის სპეც დანიშნულების ჯარი და როიტყვია შინაგანი ჯარი. თავდაც ამიტომ საერთოდ არ მოჩერიოს ამაში. ეს არის ერთადერთი გამოსავალი. Ay emtucu am real olarak rastlıyor bayağı am situasyon şu rakamı savas keda. Rakamı savas keda da. Eta derdi çöe. Da uşu at ant köe ne jarma am halk maromel tesis usaklar da. Simatle unelzi us kalbatın umeti yara peri. Tu simatle halk maromel yara peri ergamı. Halk ise umut köe buligam ola. Ne am es vitsi da meti yara peri. Rak zas keda. Sam jer gamı edit bu. Ra ta simatle una moizomuz da una daisa çöz üstü seri tam maşabe. თქვენი აზრი რაც მოხდა ეხლა სიმართლე ჩვენ ყველამ ძალიან ზუსტად ვიცით რაც არის არა ჩემი აზრი მე მეომარი ვარ წელიწადია შიგნით ვარ არ ვიცი არც ერთხელ ვიყავი სახლში თუ ორჯერ ღმერთი ჯული ხატი ვისაც კი ნაკითხე და აი ბოჭამჭირის რაიონს მაგრამ
I'm going to go to the hospital. Ასეთი იქნებოდა. Მაგრამ გუმანისტები არიან ჩვენი ხალხი და დაღუპავთ ჩვენ გუმანისტები. ასეთი იყო ალბათ რაღაცა. ჩვენ დღეს რეალურად ხალხი ზეით იყო თუ ქემოთ იყო ხალხი მოტყუებული დარჩა. ერთენთავრობა უნდა უყავდეს და აი ჩვენ ერთიანი ერთი მინდა და არც მეორე. მინდა ის რომ ხალხი უწოდოს იმას. შემდეგ ცხოვრებას როგორ აპირებთ რა? I'm not sure what I'm saying. Tu gamovida, ma chvel sats. Arazdros ar gamovan. Labrasu. Shavardate, manambi itseba arazdros. Dai amito gekitkhvi, dai amis. Dia, dia, simartlevinda. Kidatole gadadro, gatsaroba da movides entaro. Rogor da gadavagonos bata nodan sikneba. Chkim shidobian khoreba shemetnaiat namokhola. Shidobiani. Chvadi ore chkin ojakh artsa sokhomkhlibde tashisha takhlibdedu. Shidobiani. I am not sure if you are a good person. იქუნა მიუმიძანდეთ და ალბათ იმას ხო თავდაცვა ბადენები რო დაეჭება ხალხი არ იქ რო დაეჭება მაგენი ხალხია ეს ჩვენ ამ ნაწილზე არ ლაპარაკობთ რო დაეჭოკე მაგენი რო ხოვეთ ისე მაგენი მეკეთე შენახა პირადად და აი ზუსტად ეს 100%-დან ობობდა აფხაზეთში აფხაზეთში 70% ჩამოსული ხალხი ჩაწყდა იქ მე იმას კერგევნები რომ ჩამოსულიო შენ იჭერები ადგილობრივი ხალხი ბევრი ადგილობრივი ხალხი მე ვიტყვი რომ 50% გამყიდველი არის. კი ბატონო. აპირში ვეთყვი ხალხს. გამიგე, როგორც დავგემგეთქუმე ჩვენ ოპერაციები ყველაფერი იქიდან უკვე აფხაზები გზასადაც გვიყენებდნენ. ეს სიდან, საიდან? მამაჩემ ერთ ჩამოსულა ის კუდარია, ჭეთურიდან. აი, მამაჩემი კარია და არ შემოსულა, არ შევიდოდა იქ. აი, ზუსტად ისა, ეი, ადრე რო იყო, იყიდება საქართველოს. აი, ეს დღესაც ასე არცებობს და იარცებებს. იყიდება, დღესაც იყიდება. დღესაც იყიდება. იქ ჩვენს გენშტაბში რა თქმა უნდა, ქუჩიდან კაცი არ შევიდოდა. თქვენ უფროსები ილაპარაკებდით იქ და უფროსები თუ ილაპარაკებდით, ეს უფროსის გაყიდულია და არა ვიღაცა ქუჩის კაცი, აი იგე? ე გაღარიც ახლა მე ქუჩის კაცი თუ რაღაცა. აი, რა ბევრი და მე გამაშვებინეს ხოლმე მაგრამ იმან საიდან იწოდა ვინა ვიც დაიჭერა რა გამარჯვებას ხო გამოდის თქვენ ერთი წუთი ახლა სოხუმში მიდიოდა სოხუმის ჩაბარების ამბავი მიდიოდა ნუ ბზოლები მიდიოდა თქვენ ომობდი ჩხუბობდი და მთელი თქვენი ის იყო და ასე დროს გამოდიან ტელევიზორში და ლაპარაკობენ რომ უნდა დავიცვათო თბილისი უნდა გავამაგროთ თბილისი გამოვიდეს და შევარდნათი აკიდო და თბილისი დავიცვათო არა ესენიო შემოვლენო და აგიღებენ ახლა ჩვენ თბილისზე გვიჭირს ქუთაისზე სამტრედია თუ როცაის ფოლაბერი წავაგეთ ეს რა არის ხალხის სულელი ფოლაბერი ხუთისვია მე პოზიციებიდან არ გამოსულა აგერ არის და დამაცავე ჯერ სიტყვა რა იყო მე ცხოვრები ლაპარაკო რა ადამიანურად მე ცხოვრაცი ვარ ბოლო აგერ არის ადგილობრივი ხალხი ბევრი ვიციია რომ მე ხუთითვე პოზიციებიდან არ გამოსულა ტელევიზორი მე არ მეყურებია ძამები გასაგები წვადი მე არ მიჭამია და ღვინო მე არ დამელევინა გასაგები ხო და ახლა მე რა ვიცი აქ ჩვენ ახლა
televizyonda tükeni mi de tükeni mi kama gebelim merak edin. Tükeni mi de bir de. Hayır, şey var nazım, kaki de çöğünü kalkır ha, ese kama odur. Tüken çak da vat, ilk de kama yudam, şu dobyanı kalkıt, niye kara? Berotsa, Arapel informasyon yerga maşine, gazet yerga maşine de, radyo yerga maşine, meravi çivi kaki de. Kibadan o, vezzebot, simartıda mes tükeni gelmeda, çevide, vebzola, simartıda. Sana bir yerse bet, batan o, metik zarar çevide. Patriotები ხარდა საქართველოს ზიურჯით გასაგებია. ჩვენ მე კიდე გეუნები ჩელება გული დახსნას რაღაცა მე არც შემარნაძე ვიცი და არც ბატონი ზვიადი. მე ვიცი რომ ერთ ზვიად განსახურდია ჯარი რო არის ბრძოდა იქ თქვენ ხომ მიცით ეგ. მე ხომ მაგის გახსნა არ ჩელა გნოლი მოსვალა და დედი მე თვითონ გიმნათა. მე გამოყოდი და ხარნაზე რო გადადეთ ჩავწეთ და ხუჩაზე. სადიბზობი თქვენ? Sokumcu yakalak. Ama bu Gushin kadar Gushin sen açkada ben. Bayis televizyon, Tbilisi, Surlu televizyon açkada şu. Magitom dayıca Sokumu da sahip tuturu. İm gacı bu im grupa bir romeli sekutmuş. Samkadır grupa bir romeli sekutmuş. Kobalıyız. İman miyat oğuz. Osta diyor. Tavisi de iz. Martalıya iz. Tu vizi. Açkada benim. Damarçıya biz erterti mizezi. İsi korum. İsa o. Amo Kobalya, şena ertebma, razmebma o, datoves o, isa o, Sokhumi pozitsiyebi, datoves, aviden zugdiçi de galati muvaktinez da amitom daetsa, Sokhumi oçamşire de gali. Aysa da aldı. Da rogor mu okudu? Kopeşi, iqa çeyni pozitsiyebi. Çala? Kopeş. Rogor mu okudu? Orsadze dagberegaz ratsit, Abkhazedi gakeduli ariso da, uşeldezat kentavs. Bindagi et. Ozi an eksas kupi aris chveni ratsiis nomeri da ekidan. Ada romeli shtabidan dagiredis an visi bzanobit. Shtabi ari. Visi bzanobit iqo aris. Tsani va da chveni. Mit mo da asmetauri imas gare gavet chveni. Ivan gvitkha chven asmetaurma gvitkha ro daregilia sio pozitsiebi datovet gamodit. Metauri in ar tkune. Asmetauri galantia tavaz. Romel batalyonu. Pirveli batalyonu Oçamçiris. Oçamçiris pirveli batalyonu. Uprosi. Anade bzaneba iqo emzadebodi chetevistvis. Uprosi. Qelana tankebi amovidnen, dabomba iqo, minebi iqo qoyvati. Da una chetevaz chetevistvis emzadebodi sa da bolos ratsi dagvirebes ro pozitsiebi datovet gamod. Da isa tkveni uprosi vin iqo adre. Chven gvian chavet ai es khelshikurobal da iqo. Chven ai 6-7 gatsi vart akla gotekhelo. მიან ჩავედით და მანამდე არის თოხაძე იყო ხო? ოთხოზე. ხო ხა რა არის? ორი დღე ეს ტელევიზია აცხადებს ეს თბილისის ტელევიზია, ნუ ისაო. იქაო ხობალიას იმან რაზმებმაო, ყოველ შეიძლება ფორმებმაო დატოვესო ეს პოზიციებიო და მაგიტომ მოხდაო ეს დამარცხებაო ოჩამშირეში. ეს ტელევიზია, თბილისის ტელევიზია აცხადებს, რომ ეს ქობალიასო ფორმირებებმო დატოვესო პოზიციებიო, დაბრუნდნენ ზუგდიდშიო, აიარაღებენო იქ ხალხსო და მიატოვესო ბრძოლაო და მაგიტომ მოხდაო დამარცხება ოჩამჩირეს გალში და მართალია ეს თუ არ არის მართალია? ჩემი აზრი ასეთია, რომ შევარდნაძე რო გამოვიდა ხელმძღვანელობა აღარ იყო, ორგანიზაცია არ იყო საერთოდ. არეულობა იყო, არეულდარეული იყო, ყველა თავისი ემზადებოდა და მე ყველა ხელმძღვანელმა მიატოვა ალბათ თავისი ადგილი და გამოვიდა. ჩვენს დაგვირეგას 3-4 საათზე გამოვედით იქიდან ჩვენი პოზიციიდან. გამოვედით გალთან სანამ შემოვა. იქ რაღაც სოფელი. გამიანა მაგდენისა. უბრალოდ მიგვატოვა. მე კიტოვარი, კიტოვარი და და მიგვატოვა. და მოიყვანა ხალხის ყველაფერ და მიგვატოვა. არავის არ გააჯებინა და გამოიყარა წამოვიდა. დაგვტოვა იქ და მიგვიშვა ბოინში. ორი ბებე და ორი ბებე. ჩაეხოსა ჩვენ თავი. ჩვენ ორი ბებე და ორი ბებე გასწრო სათავეში დაგვიდექი და გვითხრა, კი დაგიდგებითო, ეხლა თქვენ წავედით ოჩამჩირეში, უკან ტანკებით მე მოვდივარ. მაგრამ ჩვენ წავედით ოჩამჩირეში, ის კიდე წამოვიდა თბილისის. არცერთი არ შემოვიდნენ. და მოვდით ალყაში. ბიჭები ჩარჩენები არის აქ. და ამ ლოტი კობალეს ფორმირების ადგილი. კობალეა. მაგრამ გავალზანე, მაგრამ არ არის. ადგილობრივი ხალხი. ადგილობრივები თავის პოზიციები ეკავა. ადგილობრივი ხალხი ყველა ფოკუსში. ძალიან ჭუბობდით და ღამის 2 საათზე ტექნიკის თმა გავარდა. გაჯიოდა ტექნიკები. რეკავდით, რეკავდით. სიაზით გამოვდიოდით, არავინ არ პასუხობდა. არსად ყველა გადაჭრილიყოებოდა ალბათ ბენიები. ხაზე გიდა. აი, ბიჭები ადგილობრივები არიან. თვითონ ჩამოსული ის კიტოანია თუ რაშმეკე გაბერილი. გავიდა ყველა ღამის 2 საათზე და ადგილობრივი ჩავწით ჩვენ იქანე ჭყობით ბოლომდე. მერე გამოვედით 4 საათი იყო თუ რაღაცა ღამისა.
ადგილობრივი თუ დედა мама ვინც იყო ბავშვი ჩარჩენი პოზიციები არ დავიკავეთ ტრასებზე გვერდებზე ყველაფრით და გამოიყვანეთ შედობელი მოსახლეობა და ბოლოს გამოვედით აი რაც არის იქა დარჩენილი. ეგ ნახდია, სხვა აზრი არ არსებობს მაგრამ იმიტომ გითხრა რომ შედით იქა. იმიტომ ოჩამშირე იყო სვალყაში იყო ეგა. ჩვენ აფხაზები შეგუშეში იყო, მაგრამ უკან აღარ გუშვებდნენ და ეგეთ ვისაც ხო 22 კაცი იქ ჩარჩენილი ყავს. არ ვიცი, ცოცხლები მორები არიან აზე არა. ეგეთ მანდა ჯერ კიდე რამოს უნდა გაგიო. 22 კაცი. ნახევარი გამოვიდა 20 კაცი 21 კაცი ჩარჩენილი. სულ 50 კაცი იყავს. შესული ოჩამშირეს 50 კაცი ხუში. რა, ეხლა რა საპირობთ? სამი მიდი. აა გვიბზანებს. ხალხი მთავრობა მეც მზადდება. ხო და ის ბზანებას ელოდები. ხა ეს ბზანებას ჩვენ ხაზე უფროს ჩვენ აი ჩვენ ბატალიონი ვინც არის ჩავაბარებთ იარაღს დავალთ ჩვენ სახლებში მაგრამ ამათ რა ეშველებს აი ამათ. ამათ ზოგიერთებს ეხა ჩვენ დავიყვანთ. ჩვენ ეს ადგილობრივი დავეხმარ ჩამოსული ოჩამჩირიდან, ცაგერიდან, ეს კინძლიდან ყველანი ვინც ოცლები არის დაბანაკები ხომ ახლა ახალი ანაკლიაში. იქ ვერება თადგირი და როგორ ჩვენ გადავწყდათ ისე იქ იყვი ხოხაცან თქო რა იქ ან დაიშლება ბატალიონი ან კიდე რა ვიცი ან და რა თქვა ეს მოიქცევით კი მარა რა თქვა ეს უფროსი ჩვენ ისე მოიქცევით ნუ ბროშმა ხომ მიგაწოვა კიდრო ხავდა ამას ხო ყავს ახლა ჩვენ 112 ათოქო თოხაძე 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 ხო ხოსკი გუთხოს გი თოხაძე ძალიან ბევრი შეგეჭდათ მიჭია იგი ყო ჩანდა ჩვენთან ერთად ამო ერთად იქნება მაგი არისო და როკიტოვანმა ჩვენ გაგვაგზავნა. რო გაიგო სოფელში აფურთხა მაგას. დიახ, გაგიშვენდი ნახე. რო ჩემი ბიჭები რა უფლები ჩვენ გაუშვი გოჩამჩირეში. თან ორი ბემბე ყავა და ორი დანდი. ბოლოსელო თან გაიგო. 50-დან მეტი არ იქნებოდა. ტანკისტები ვინც იყვნენ, ვინც იდნენ კიტოვანის ხალხს. სულ გვაჩვენებდა რომ წარი ჩვენ მოვდივართ. რა კაცშვილი არ მოვიდა იქა დასახმარებლად. რო შევობრუნდით, უვიღავით 30 კაცამდენ იქ. და ავტომატები, ტექნიკა ჩვენ არა ყავდა არაფერი და ავტომატები სად გაიგიათ რომ ქალაქი აიღოს იმ. მოდი დაგვი. სადა ჩვენ უზარ მოიყვანე არი აი აი ეს ხალხო შეიძლება მოიყვანე გადაიჭრა. რომელია იყო გასო ჩვენ ის დღეს მოვიდა. გუგზა მოდი ერთი მოდი. შენ მაგე ბარდი და ზოგადად ერთამდე ერთები და მე შეიძლება აი ზანდი დიო გაძო. აი სად მე მომდები ზუგდის კომენატორიდან რა. ვითხარით ერთი გუშინ წინდა ლამბებზე რომ როგორ მოხდა ეს ამბავი ეს გალის ოჩამჩირის. იგი ჩვენი ბიჭები იყვნენ ოჩამჩირეში. ესე იგი ოჩამჩირეში იყვნენ და გადაწყვიტეს რომ ხალხის გამოყვანის მიზნით წასულიყვნენ მდინარე კოდორთან. იქ კოდორის მისადგომებთან იყო ტორილების დაჯგუფება დიდი რომელმაც ვერ გადმოლახეს მდინარე. წავიდნენ ზღვის ხრიდან ესენი გადმოიყვანეს ხალხის გადმოყვანა რომ დაიწყეს რამოდენიმე 1000 ტონული რომ გამოუშვეს მაშინ გაიგეს აფხაზებმა რომ ვინც იყო ნუ სად ვინ იყვნენ ბიჭები და დაიწყეს ბრძოლა მოხდნენ ალყაში ხალხი ხო და როგორ სიზახიან რომ მიატოვაო კობალიას ხალხმაო ჯამჭირო ეს არის დიდი სიზრუე იმიტომ რომ ჩვენი ბიჭები გუშინ გამოვიდნენ იქიდან გუშინ და ნახევარი კიდე არა გამოსული. გუშინ საღამოზე იქ ძიდან ჩამოვედი, სადღაც თები გადმოვიარე, 60-მდე კილომეტრი, 80-მდე კილომეტრი თები გადმოვიარე და ძილს ვაღწია და გამდე ჩვენი პატრონი არავინ არ იყო და რა ვიცი. ზოგი ზღვიდან, ზოგი მთიდან და ვინ როგორ შეძლო, იმიტომ რომ ალყაში იყო იქ რა ვიცი, ისინი მოდიოდნენ გზის პირიდან, ესენი ზღვიდან იყო ბრძოლები იყო დიდი ბრძოლები და რაღაც დასავლად გადარჩნენ ბიჭები. ეს ტელევიზია ახსოვს თბილისის რომ როდესაც იქ ბრძოლები იყო, ხობალია შენაერთებიო, იგივე თქვენი კომენდატურა გამოვიდაო ეს ბრძოლის ველიდანო და ზუგდიდში აიარაღებდაო ამ შენაერთებს, ვიტომ ამ ეს შენაერთები არავის არ განვიარაღებია, გერდგანან წარმომადგენლები და ჩვენ არაფერს არ ვიყვი თვითონ ამ ბიჭებმა თქვა რა იყო და რა ჩვენ რა ვიცი თქვა ნაკე შეგეთ და ან რა უნდა თქვა რა ვიცი ვერ გამიგება და თავდაპირველად ჩვენ გარკვეულ ჩემს ტანკებს და ყველაფერს დიაჟი და ყველაფერს ჩვენ გვაბრალენ რაც კარგი გავაკეთეთ მაინც სულად იყვიან და რა ვიცი ახლა ჩვენ იმ ხალხს ვერაფრით ვერ დავაჯერებ
ისე ვთვისაი მაინც ვერ ფესვე დაანახი პონხოცაო გინდა იომოდა გინდა იქ ჩაყვიდა გინდა თავში აკლა მაინც ვერ დაანახები ზოგი უჯერებს ზოგი აუჯერებს ახლა ამითირებო ეს ხოლმე მაგ თუ მაგალითად იმათ ბრძოლა არ უნდა რაც უნდა ეს ტექნიკა სად მიყავს არ ვიცი მე უკვე ძალიან ეგ უნდა გაიგოს მე სად მიყავს ეს ეგ უნდა გაიგო ესე აა გამომავა ვისთვის მიყავს აუჩიდი მაგას ეგ უნდა გაიგოს ეს ტექნიკა მე მგონი ჩვენ სადენამდე გოდიქნება მართულია მე მგონი კი არა მაშინ 200 არსებობს ეს და ეს ის დანგებია რომლებიც სამდრედიაში იდგა და იმ პოზიციაზე საიდანა ჩვენ გვირისპირდებიან ისინი მაგრამ ის ხალხი რომელიც თქვენ გვერდით იბრძოდა არ ამგონია ახლა რომ ხელი აღმართა ხალხს არა მე მგონი ერთი 80% მოსულია ჭკვას და ვინც ვერ მოვიდა ის მაინც ვერ მოვაც და მე მგონი ეს ასეა იმიტომ რომ ხალხმა სიმართლე დაინახა აქტიურად დაინახა რა მოხდა იქ ესე იგი ვინც იქ იყო იმათმა და ვისაც არ უნდა ამის გაგება ის მაინც არ გაიგებს რას მაინც ვერ გააგებინენ იმას და რაც არ უნდა იყო აი ეს კაცი დღეს გამოვიდა იქიდან. ჩარჩენილიყო. დღემდე არ გამიჩენია. ორი ორი. მუშინ თელი დღე დახარ. ხამე. მოდის ხეთქა ხამე. 16 კაცი მოვიდა. გარშემო მოსასვლელი არ მიჩენია. ეს ყველაფერი მომა შეიძლება საქართველოს აღარ გასათუ უღალა და საქართველოს აღიდან ძინავს. მაგის საქართველოს რა გვიდა? ამერ გას დასანი. კოდორთან ჩვენი ბიჭები ალღაში რომ მოხდნენ და გაიგეშა? აი, ოსამენ დადურს გული. რაენენ მაიმაზე არავე. გამხარეზე იყო სიფოქეში იყო. შიგოჩა ჩერეში. შიგოჩა ჩანჩერეში იყო ხუში რომ ხელონ არ დაფუნეს. ამაზე ხა? და გაღებული იყო დიდი. და იყო რა, რა მოხდა? ო, აკედან მიგვაბრუნეს უკან ისევე. ავედით უკვე პოზიციები მათ. ო, გზავიწოდეთ საიდან შევსულიყავი და უკვე ძენი იყვნენ და დაგვიშინეს. კიდე კაი ადგილობრივი ბიჭები იყვნენ, იმ სოფლელი ბიჭები და მათმა გამოგვიყვანეს. შენ რას ფიქრობ, რატო მოხდა ეს დამარცხება? ნუ ახლა შენ თვითონ თუ ვერ რატო მოხდა? მეგობარი შეიძლება იყვნენ. დამარცხებაო, რატო? ბალატით მოხდა, რატო მოხდა? ვი გვარგალატებს. ვის კიდევანი საკაცო, ვისი რა მამაჩემ ხვარი იქნება? შეიძლება შეიძლება იმანი ლაპარაკობს ეს ყველა მე მგონი ხალხი და ხალხი გამოვა ყველა მეომრები ციყვნი ვიციან და ყველა ეს აგე 18 კაცი ისევე დავშონით რა გზაზე და გამოსასვლელები არიან და ორი კაცი ბნპ-სთან დარჩნენ რომ გამოეტანათ რა დაიხოცე ცოცხლები არიან ახლა წავიდნენ ჯერ არ გამოსულა ვისაც არის ჯერა უკია დაგვაპირისპირეს პირში ვეტყვიან კიდე ყველა ფასი ვისაც არის ჯერა აიჯერებს მერე როგორ გალატომენ და როგორ ვაიმუნობენ წამოვიდეს ოქტომბერ დაიჯერებს გორჯერა გამოვედი ბოლო ბოლო ხალხი და გამოვიყვანეს ბიჭე ვა თელი ხეღრე და რავი სადმატარიც ბიჭე მე არ ვიცი ეს ტერიტორია სერდ ორგანიზებულობა იქნებოდა მოშლილი ახლა როგორ ჩვენთან იყო ფონში ისე იქნებოდა კი ბატონო რაც ბატონო არ ყავდა მე ასე მგონი როგორ ცხრების ჟანრის თავ გამოიცხრები ანალოგიური სიტუაცია რა რაც ოქონში არის კომერკომერკო სუფრო კაი ყველაფერი გაკეთებო ჩვენ ჩავშებოდი სიგრით კენ ჩვენი ას მეთაური თამაზი როგორი ამიტომ გელანდია გელანდია თამაზი სულ არ პრიკაზე არ მოესა ჩვენ ჩავშებოდა გამოცხადეში გამოცხადენი ქა ესე იგი წავები იყო ჩვენ უკვე გვესროდენ გრანატამიოტებს სულ ყველაფერს გვესროდენ და აი ავტომატებით გამოძვერთ იქიდან და დღესაც კიდე ველოდებით ბიჭებს მოდიან და მოვლიან რა ვიცი არ ვიცი მოვლიან ძალიან სტეფი მოვლიან რა ვიცი კი გამოდიან ცოტათ გამოდიან რა ვიცი ბატონო ახლა ის 18 ბიჭი ჩვენი მეზობლებია ჩვენ სამდღე მოვდიოდი იქიდან სამდღე სამდღე მოვდიოდი უკვე მესამე ჩოდი ბალაგი ჩანჩკარავი არა და სამდღე ჯამა და ერთი ისიც არის აი არ დადიოდენ ჩოტა ღალატი ერთი მასია გუძმობა საქართველოს გვინდა აგი და ყველა მარიღოთ არა და მივხედოთ კაცო არა ამაში კასიერები ასე მე გიჟი კი არა რა გუდეხნა წამოვედი და გიმი გული რა საქართველოს შევინახულო არ იდგა საფარეში უპატრონოები ვიღა უპატრონოები ვიყავით ვეყარეთი გავაკეთე ჩვენი ბრალია ყველაფერი ჩვენ თვითონ მოვძებნოთ კაი პატრონი ჩვენ თქვენ ახლა თქვენ არის თქვენს გვერდში როგორი კაცი დგას და რა შესაძლებლობა რა თქვენ თვითონ აირჩევთ და ასე გავაკეთე ზარგი ხო ახლა ივასი ძახის რო
მე აი იქა ცხოვრობდა და რამინაოს იმაში აფხაზეთში და იქ რამინა რა რო რა თქვი რამინა კახეთში და ჩვენ ჩავასულები ვარ ამის მეზო ეგრე მე გოველი კაცი ვარ ძმაო იქეთ სამაჩაბლო ცინვალი ძმაო იქ მიდგას მე მაგრამ აქეთ წამოვედი ძმაო მე არ ვიცი ძმაო ესენ ჩამოვლენ გონამდე თუ არ ჩამოვლენ მე მაინც წამოვედი ძმაო და მე დაფიცებული მაქო ომის ბოლო წუთამდე უნდა ვიბრძოლო და ვიბრძოლო კიდევა ძმაო არას არავინ არ აკრეს არა ესია და ძმაო და მე კაცსა მიცულა კაცად დაუძმო ძმაო ამით უნდა გავიტანო ჩემი ცხოვრება მაგ მოკლები აქ დამახარეს რომ რა აი რა ჩვენ სირცხილი გაჭამეთ ძალი ჩვენ ესე იგი მეტაურებმა ვინც იყვნენ იქ აფხაზეთში აი მეტაურებს ყველას გამომამჟავნებთ რა გააკეთეს და ჩვენ ერთიანად ჩვენ საქმეს მაინც გავაკეთეთ ბოლომდე ქართველები დაჩოქებულები არასდროს მაგრამ რა თქოთ აი ხალხის ჩახოცის გულიზე ამდენი ქართველი ჩახოცეს გაიგე და შევარნაძე რო იძახა და საქართველო დაეჩოქაო საქართველო არ დაეჩოქა და არ დაეჩოქა არ დაეჩოქა საქართველოს გაიგე ჩვენ აფხაზეთი არ დავიგარგა ბარდო ამ თუკების გულიზე არ დავთმობთ ამას შევარნაძე შეიძლება საქართველოს მაშინ დაეჩოქება უკაც შვილია გავიქნებით ამ ტერიტორიაზე და მას შევარნაძე დაეჩოქილა და დაიბადა რუსები დაეჩოქილა საქართველოს რენოვი დაეჩოქა ჯეჯეო არ დელეგაცია არ მოგვდება არასდროს არც მოგვდა რაც მოგდა შენ სიმართლეს გადაცვალე ჩვენ არ დავიჩოქეთ ჩვენ ვიქნებით ბოლომდე ბოლომდე სათავეში დაგვიჭირეთ კაცი სამართლებრივი კანონები მევია სიმართლე ბოლომდე გაიმარჯოს მოუყვდებით იმასა ეთქვია რომ ჩემი წილი მე ხაჭაღუვად მოკვდნენ და ისე მოგვი ეთქვია რომ გმირები იყვნენ და გმირულად მოკვდნენო იბზონდნენ და ისე მოკვდნენო ძმაო და იმასა ეთქვია რომ აი მიდიოდაო და რაღაცას შოულობდაო რაღაც ფულ შოულობდაო სახში მიქონდაო ის ნაშოვარიო და ისე მოკვდაო კიდე ჩაუდა ჩამოსატანო და მოკვდა ისე ჩემი ნაშოვარია ეს არის ეს ბუშლა და ეს ვატნიკი სხვა არაფერი არ მიშოვნია ნაშოვარი ვინც შოვა გაიგე იმა გვიღალატა ისე აღარ მოდიან აქეთ იმა შეგვიძლია რომ ჩამოვიდეთ ქოჩაქირეში ვიცი შოვა მოკუჩებულები არიან თავისამებრ რა გინდა ხა ეს აუნიმო